გამოშვებას უცხოეთს მიღებული ინფორმაციით განაგზავნოთ რუსი ოპოზიციონერი ლიდერის ალექსეი ნავალნის ძინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა საგამოძიებო კომიტეტმა ნავალნის სხვისი ქონების მითვისების მუხლით წაუყენა ბრალი. საუბარია ერთ-ერთი სატყეო კომპანიიდან 16 მილიონი რუბლის მითვისებაზე გამოძიება ერთი წლის წინ დაიწყო. დანაშაულისთვის მაქსიმალური საშელი 10 წლით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს ნავალნი მის წინააღმდეგ აღნებულ ყველა ბრალდებას უარყოფს. ოპოზიციონერ ბლოგერ საგამოძიებო კომიტეტში ქვეყნიდან გაუსვლელობის ხელწერილი დაადებინეს. Ფრანგი ჯარისკაცები ავღანეთის სურობის რეგიონს ტოვებენ. სურობის ავარაუდოდ უშუალოდ ავღანური კონტროლის ქვეშ გადავა. საფრანგეთის სამხედრო შეერაღებას ვერტფრენებით ეზიდებიან. პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი ავღანეთს მაისში სტუმრობდა ნატოს გეგმით. წლის ბოლოსთვის 3400-მდე ფრანგი ჯარისკაცი დატოვებს ავღანეთს, მაგრამ ფრანგული კონტინგენტის ნაწილი მომავალ წელსაც დარჩება. ავღანეთიდან საფრანგეთის 14 ვერტფრენი, 900 სამხედრო მანქანა და 1400 კონტეინერია გადმოსატანი. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა მსოფლიოში რელიგიური თავისუფლების შესახებ 2011 წლის ანგარიში გამოაქვეყნა. ამასთან დაკავშირებით ჰილარი კლინტონმა ყურადღება ეგვიპტეზე გაამახვილა. შეერთებული შტატების პირველმა დიპლომატმა ეგვიპტის ახლად არჩეულ პრეზიდენტს ქრისტიანი მოსახლეობის უფლებების დაცვისკენ მოუწოდა. Working to bring together President Morsi has said clearly and President Morsi საჯაროდ და პირად საუბრებში ნაცვლად და არაერთხელ აღნიშნა რომ ის თითოეული ეგვიპტელის პრეზიდენტი იქნება. მან პირობა დადო რომ ქალებსა და ქრისტიანებს მაღალ პოზიციებზე დანიშნავს. ეგვიპტელი ხალხი და საერთაშორისო საზოგადოება მორსის აკვირდება რომ პირობა შეასრულოს. ეგვიპტის ქრისტიან მოსახლეობა სურს ყველა ეგვიპტელივით მათი უფლებებით დაცული იყოს. სამხრეთ კორეა სადაო კუნძულებთან დაკავშირებით იაპონიის ბოლოდროინდელ პრეტენზიებს აპროტესტებს. სეულის გაღიზიანების მიზეზი იაპონიის თავდაცვის სამინისტროს 2012 წლის ეგრეთ წოდებული თეთრი წიგნი გახდა, სადაც ტოკიო კუნძულებს თავის ტერიტორიად მიიჩნევს. იაპონიის მიმართ ანალოგიური პრეტენზიები აქვს ჩინეთსაც. პეკინმა რამდენიმე დღის წინ მკვეთრი განცხადებებიც გააკეთა. სადავო კონსულებთან დაკავშირებით სამხრეთ კორეის საგარეო და თავდაცვის სამინისტროებმა საგანგებო განცხადებები გააკეთეს და ტოკიოს მკაცრი ზომები დაემუხლნენ. მოუწოდებ ტოკიოს გაიზიაროს, რომ სამხრეთ კორეასა და იაპონიას შორის სამომავლო სამხედრო თანამშრომლობა შესაძლოა საფრთხის ქვეშ დადგეს, თუკი ეს უკანასკნელი ტერიტორიულ პრეტენზიებს არ მოხსნის. და ბოლოს ჩვენ მკაცრ ზომებს გავატარებთ, თუკი ჩვენს ტერიტორიულ სუვერენიტეტს რაიმე დაემუქრა. ჩვენი მთავრობა კიდევ ერთხელ განმარტავს იმ უბრალო ფაქტს, რომ კუნძული ჩვენი ქვეყნის განუყოფელი ნაწილია. მასზე ვრცელდება სამხრეთ კორეის სუვერენიტეტი და არანაირი სურვილი არ გვაქვს იაპონიის უსაფუძვლო პრეტენზიები მოვითმინოთ. იაპონიის მიმართ პრეტენზიები აქვს ჩინეთსაც. ოფიციალურმა პეკინმა უპასუხისმგებლო უწოდა იაპონელი სახელმწიფო მოხელეების განცხადებებს სადავო კუნძულებთან დაკავშირებით და ცოტახნის წინ ამ ტერიტორიებზე სამხედრო გარნიზონის ჩაყენების გადაწყვეტილებაც მიიღო. ჩინურმა ფლოტმა ამ წუთებში რეგულარული პატრულირება შემოიღო. ამის მიზანი მხოლოდ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვაა და არ არის მიმართული სხვა სახელმწიფოების წინააღმდეგ. პეკინი და ტოკიო სამხრეთ ჩინეთის ზღვის მცირე ზომის დაუსახლებელ კუნძულებზე დაობენ. ვითარება ორ მიმომხილველების სამხრეთ კორეის, ჩინეთისა და იაპონიის დავას ამ რეგიონში ნავთობის დიდი მარაგის არსებობით და მასზე კონტროლის დაწესების სურვილით ხსნიან. ტიმოშენკოს აქიმის განცხადებით ყოფილი პრემიერის ჯანმრთელობის მდგომარეობა ჯერ კიდევ მძიმეა. ამის გამო იულია ტიმოშენკო სასამართლოზე ვერ გავა. ამასთან უკრაინის ჯანდაცვის მინისტრის ცნობით ტიმოშენკომ, რომელიც ძალაუფლების ფოროტად გამოყენებისთვისაა დაპატიმრებული, კურნალობის კურსი უკვე დაასრულა. ტიმოშენკოს დაპატიმრება დასავლეთის ქვეყნებმა გააპროტესტეს და შერჩევითი სამართალი უწოდეს. ევროკავშირმა კიევთან თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკება შეაჩერა და ტიმოშენკოს გათავისუფლება ურჩია. პრეზიდენტი იანუკოვიჩი ამაზე უარს აცხადებს. ტიმოშენკოს წინააღმდეგ სასამართლო მოსმენა დღეს უნდა დასრულდეს. შემდგომი 8 კვირის განმავლობაში ტიმოშენკომ კურნალობის ინტენსიური კურსი უნდა გაიაროს. ამ ხნის მანძილზე ზედმეტად სტრესული მდგომარეობა არ უნდა შეექმნას. ამდენად სასამართლო პროცესი დაუშვებელია. უკრაინის ჯანდაცვის მინისტრთან შეთანხმების საფუძველზე ჩვენ ტიმოშენკოს კურნალობისთვის საჭირო რეკომენდაციას მოამზადებთ და ამის საფუძველზე გაგრძელდება კურნალობის კურსი. ნიუ-იორკის სასამართლომ 50 წლის ქალბატონს 25 წლის წინ ბავშვის მოტაცებისთვის 12 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. 1987 წელს ექცნის ფორმაში გადაცმული ენ ფეთვეი პარლამენტის ჰარლემის საავადმყოფოში შეიპარა და 19 დღის ჩვილი გაიტაცა. ამ ხნის განმავლობაში გამტაცებელი გოგონას შვილი ვიზრდიდა. 16 წლის ასაკში კი, როდესაც დედამ დაბადების მოწმობა ვერ წარუდგინა, გოგო მიეჭვა, რომ ნაშვილები იყო და ბიოლოგიური მშობლების ზევნა დაიწყო. 25 წლის შემდეგ კარლინა ვაიტი მშობლებს დაუბრუნდა დამნაშავე სამართლომ.
სამართალ დამცველებს თვითონ ჩაბარდა სასამართლოზე კი დაზარალებულ ოჯახს პატიებას სთხოვა. Colorado штатის სასამართლომ James Holmes, რომელმაც ქალაქ Aurora-ს კინოთეატრში 1,952 მუხლი წაუყენა ბრალდება. Holmes ყოველ დაღუპულზე და დაჭრილზე 2-2 მუხლი აქვს აღენებული, დაღუპული 12-ია, დაჭრილი კი 58. ყოველ დაღუპულზე Holmes ბრალიედება განზრახ და გაუფრთხილებელ მკვლელობაში. ბრალდებამ Holmes-ი ასაფეთქებელი ნივთიერებისა და ცეცხლსასროლი იარაღის შენახვაშიც დაადანაშაულა. Holmes-ი 20 ივლისს ღამის სეანსზე იმ დროს შეიჭრა კინოთეატრში, როდესაც ფილმი ბნელი რაინდი გადიოდა და დარბაზში მსხდომთ ქაოტური ცეცხლი გაუხსნა. თუ 28 წლის ამერიკელს დამნაშავეცნობენ იგი შესაძლოა სიკვდილით დასაჯონ, თუმცა საუბრობენ მის შეურაცხადობაზეც. მას ჰქონდა ბოროტი სახე, თუმცა კარგად აცნობიერებდა, რასაც აკეთებდა. დღესაც მისი გამომეტყოლება მკაფიოა და კარგად იცის, რაც ხდება. ავსტრალიის პოლიციამ სიდნეიში საერთაშორისო ნარკოტიკული სინდიკატის 7 წევრი დააკავა. მათ 9 ტონა ნარკოტიკი აღმოაჩინეს. ნარკოტიკული ნივთიერებები 9 მილიარდი დოლარის ღირებულებისაა. ეს ავსტრალიაში ამ რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერებების ამოღების პირველი შემთხვევაა. დაკავებული 7 ადამიანიდან 3 ჰონგ-კონგის მოქალაქეა, 4 კი ავსტრალიელი. გამოძიება მას შემდეგ დაიწყო, რაც ავსტრალიის ფედერალურმა პოლიციამ სინდიკატის შესახებ ინფორმაცია ამერიკის ანტინარკოტიკული სამსახურისგან მიიღო. The investigation is still going and we have hope. გამოძიება მიმდინარეობს და იმედი მაქვს ხუებსაც დავაკავებთ. თავარია გავიდეთ იმ ჯგუფზე, ვინც ნარკოტიკების ქვეყანაში შემოტანას გაუკეთა ორგანიზება. ჩინეთის ქსინიანგის პროვინციაში მეწყერს 2 ადამიანი ამსხვერპლა, 26 კი დაკარგულად ითვლება. მეწყერი ლითონის მომპოვებელ მაღაროში ჩამოწვა. სამშობლო სამსახურში გამოძახება შუაღამით დაფიქსირდა ნანგრევების ქვეშ. მოყოლილი 28 ადამიანიდან 22 მაღაროს მუშა და 6 ადგილობრივი მცხოვრებია. მაშველებმა დაღუპული 2 ცხედარი 6 მეტრის სიღრმიდან ამოიტანეს. ადგილზე 50-ზე მეტი მაშველი განაგრძობს მუშაობას.